Проекти Лекси Кедел закрцелдеба. Амджерат Кутаисши, Балахунис центрши, агмашенеблис пирвели номрис пасадзе, Гурам Гоцириджис философиури лекси, Джер Арси сазеймот гаихсна. Картвели кацисули икитхеба, განათლებული კაცის სული და გული იკითხება და ქალაქზე უზომოდ შეყვარებული ადამიანის აზრები იკითხება, რაც მნიშვნელოვანი არის და რაც აუცილებელია, რომ კიდევ იცოდეს თითოეულმა ქუთაისელმა, რომ ქალაქში დადიან ასეთი ადამიანები, დაფასება სჭირდება მათ. Лексис საზეიმო გახსნას Гурам Гоцириджис მეგობრები და პოეზიის მოყვარულები დაესწრნენ. Მოწვეულ სტუმრებთან ერთად ღონისძიებას ლექსები საღამოს მთავარმა გმირმაც წაიკითხა. Სიყვარულის მზით განათდება მიკროკოსმოსი, ფილოსოფოსთა საყვარელი ეს განმარტება, ადამიანის მკვლევარები და პოეტები გადაქცეულან შემეცნების космонавтები. Эмоციური დღეა მოაღრესაც სამართლიანად იყო აღნიშნული, რომ ეს არის შესანიშნავი პროექტი. როდესაც შენ გიყვარ შენი ქალაქი, გიყვარ შენი სამშობლო, სამყაროს აღიფა, შენეული მიდგომები და ესეთი პოზიციები გაქვს, არა? და გამოგაქ შენი სათქმელი და მით უმეტეს ეს ხდება ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტის აღნიშნული, როგორიც არის აი ლექსის კედელზე გამოტანა, ეს რა თქმა უნდა არის დიდი მოვლენა შენ ცხოვრებაში და მე მინდა თითეულ მუსულ დამსრეს დიდი მადლობა მოახსენო. Лекси каллиграфში ლელო ბაქრაძემ შეასრულა. Პროექტის ავტორი კი შალვა კამლაძეა. Მისი თქმით, პროექტის მიზანია ქალაქის სინამდვილეში ესთეტიურად სასიამოვნო და საინტერესო ფასადები შექმნას და პოპულარიზაცია გაუწიოს ხარისხიანი ლექსისა და ქართული კალიგრაფიის სინთეზს. Кутайсис синамдулеши проектис лексикаделзе фарглебши 33 лекси წარვადგინეთ ქალაქის ფასადზე და ამ შემთხვევაში ჩემთვის განსაკუთრებული დღე მარტო იმიტომ არის რომ რა თქმა უნდა ეს ამიტომ არა მაგრამ ჩემი პედაგოგის გურამ გოცირიძე ძალიან საინტერესო ფრაზები უკვე იქნება წარმოდგენილი დღეიდან ქუთაისურ კედლებზე ვფიქრობ რომელიც ახალგაზრდებს ძალიან ბევრ საფიქრალს გააყოლებს კედლებიდან პროექტის ფარგლებში ქუჩის არტად წოდებული ღონისძიებით ქუთაისში კიდევ არაერთი კედელი დამშვენდება. Спасибо.